ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია ნიკოლოზ წულუკიძის ინტელექტუალური სამშაბათი. გადაცემის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. 25 წელი საქართველოში რქოვანის გადანერგვის ოპერაციების დაწყებიდან. კერატოკონუსის ქირურგიული მკურნალობის ყველა ეტაპი. Cross-linking, რკალების იმპლანტაცია, რქოვანის გამჭოლი და შრეობრივი გადანერგვა. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ტელეფონი 2-123-123. საღამო მშვიდობის, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის კანცლერი ქალბატონი რუსუდან თევზაძე და რეჟისორი დრამის ფაკულტეტის დეკანი ბატონი ანდრო ენუქიძე გახლავთ. ჩვენი სტუმრები, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ვიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. გუშინ იყო პირველი სასწავლო დღე თეატრისა და კინოს უნივერსიტეტისათვის, პირველ კურსელებისთვის და ძალიან ისეთი ჟრიამული ისმოდა და ახმაურდა ისევ ჩვენი კედლები ამ პოსტპანდემიურ როგორც იქნა შეგვიძლია დავარქვათ იმედი მაგ პოსტპანდემიური სიტუაციის. მოდით ქალბატონ რუსუდან, გუშინდელ დღესაც რო გვიწყათ ორი სიტყვა და მერე უკვე გადავიდეთ პროექტზე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ რადიო მსმენელს და მადლობა მოწვევისთვის. ხო, აღნიშნე უკვე ნიკა, რომ ეს იყო პირველი სასწავლო დღე პოსტპანდემიური გუშინ და რაღაც ერთგვარად სიმბოლური იყო ის, რომ ეს სასწავლო წელი ჟრიამულით ნამდვილად დავიწყე და დავიწყეთ რაღაცა საერთაშორისო კომპონენტის ჩართულობით. სტუმრები გვყავდნენ ერასმუს პლუს პროგრამის ფარგლებში რომიდან და მართლა აღფრთოვანებული იყვნენ იმ ღონისძიებით. დილით ჰქონდა ფორმალური მიღება, გახსნა უფრო სწორედ სწავლის და საღამოს იყო ეს საზეიმო მიღება, welcome party, ასაც ქვია, მაგრამ ქართულად ხო, საზეიმო მიღება და თუნებას მომცემ ნიკა პირადად ჩემგან, აი სრულიად გულწრფელად, იმიტომ რომ გუშინი ისეთი იყო ეს ემოცია. მე ვიყავი აღფრთოვანებული და წარმომიდგენია პირველ კურსელები როგორ იქნებოდნენ თბილისის ბიგ ბენდი, ხო არ მეშლება ესეა, ხო? მათ უღრმესი მადლობა ამ დღესასწაულისთვის, თითოეულ წერს ვოკალისტიდან დაწყებული ინსტრუმენტალისტი დაასრულებული, იმიტომ რომ ზოგადად ეს არაჩვეულებრივი გუნდი ალბათ დამეთახმება, ზეიმის შემქმნელი ადამიანები არიან. კონცერტი თეატრალური სეზონში, ხო? კი, ბატონო, და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ აი ეს პირველ კურსელები და არა მარტო, რა თქმა უნდა, ესრებოდნენ, ესე ვთქვათ, მეორე მესამე კურსელები რაღაცა мотиваცია მიეცათ იმისთვის, რომ დაიწყონ ახალი სასწავლო წელი, ესე მხიარულად და გააგრძელონ თავისი საქმიანობა, როგორც კარგ სტუდენტ შეეფერება. აი ეს მინდოდა მადლობის სახით მე თქვენ, ნუ ჩვენ მზად ვართ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ ამისთვის. ეხლა რა შეეხება, თუ არის ამის შესაძლებლობა, ისევ ასე ვთქვათ, ერასმუსის ამ პროგრამაზე უნდა მოგვიანებით შეგეკითხეთ, მანამდე ორ დღეში პრემიერა აქვს ბატონ ანდროს და კრიბოედოვის თეატრში და ამიტომ მინდა რომ მოვასწრო სანამ გენერალური რეპეტიცია დაიწყება. ბატონო ანდრო, ჯერ უნდა ვთქვა რომ როდესაც ევროპაში მივდივარ ხოლმე და იგებ რომ საქართველოდან ვარ, ძალიან ხშირად თეატრალურ სფეროში მოღვაწე ადამიანები ამბობენ რომ ანდრო ენუქიძე და მე მიამაყება ხოლმე რომ აი ესე პატივითა და სიყვარულით გამოხატავენ თქვენ და მი დამოკიდებულებას, ხო? თქვენ მეორე თეატრალურ სამშობლოში პოლონეთში რაღაც ძალიან ბევრი დადგმა გაქვთ, ხო? და უნდა აღინიშნოს რომ თურქეთში პროფესიული თეატრის ერთ-ერთი დამაარსებელია ბატონი ანდრო. სწავლების, თეატრალური სწავლების, რა მინდა გითხოთ იცით, რაღაცა მნიშვნელოვან პროექტს იწყებთ პოლონელებთან ერთად და აი ამ პროექტზე რო ბძანოთ ორი სიტყვა. ძალიან საინტერესო პროექტია, გამოცხადებული იყო კონკურსი ადამიცკევიჩის ფონდის ინსტიტუტის ასე ვთქვათ მიერ, რომელიც გაიყო შემდგომ ორ ეტაპად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რთული სიტუაციაა მსოფლიოში. და აი ამ ორი ოტაპი, აი ამ ორი ეტაპის ასე ვთქვათ კონკრეტული პირველი ეტაპი უკვე დაფინანსდა ადამიცკევიჩის ინსტიტუტის. ეს არის ადამიცკევიჩის უკვდავი ძადის ნაწარმოების ასე ვთქვათ წაკითხვა ქართულად ამ ნაწარმოების ახლებური თარგმანი და მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო თარგმანი გაკეთეთ. ანუ ძადი იგივე ჩვენთან მეფრის ტყავსანი, ხო? ძალიან კარგი იქნება რომ ასე ვთქვათ აი მინდა წლის ლიტერატურად ეს ქართულად არსებობდეს, იყოს და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ითარგმნება სწორედ ასე, ხო? ითარგმნება ზუსტად ასე და ზუსტად იმისთვის, რომ ჩვენ თეატრალიზებულად, ამას ქვია performative reading, ესე იგი რაღაც თეატრალური ელემენტებით, რაღაც დადგმის ელემენტებით გამსჯვალული, რაღაც ამ ნაწილის, მეორე ნაწილის, ძადის მეორე ნაწილის
თეატრალური კითხვა გავაკეთოთ. ჩვენ პარტნიორები არიან ზბიგნევ რაჩევსკის თეატრალური ინსტიტუტი ვარშავიდან, ძალიან საინტერესო ხალხია, ძალიან გამოცდილი ხალხია. საერთაშორისო ასე ვთქვათ, ურთიერთობებში არაერთი ძალიან საინტერესო პროექტი განხორციელებულა, ხოლო რაც შეეხება პოლონური თეატრალური სკოლის და ქართული თეატრალური სკოლის ახლოდგომას, რაღაც იდეურ ასტოლას ერთმანეთისკენ, ეს ძალიან ცნობილი ამბავია და ძალიან მისასალმებელია და მე აბსოლუტურად დარწმუნებული რა ამ პროექტიდან კიდე ბევრი სხვა ახალი საინტერესო პროექტი დაიბადება, რაც ძალიან სარგებლიანი იქნება უპირველესად ჩვენი სტუდენტისთვის, ქართული სტუდენტისთვის. მე ვილაპარაკოთ პოლონელებზე. რაც შეეხება იგივე პროექტის მეორე ეტაპს, ესე იგი შედეგების და მიხედვით რა შედეგს მივიღებთ ეს შემთხვევაში და რა თქმა უნდა დაფინანსების შემთხვევაში უკვე უნდა დაიდგა სპექტაკლი, სრული სპექტაკლი, სამივე ნაწილი. ეს იქნება ისეთი მეგა პროექტი, იმიტომ რომ უზარმაზარი ლიტერატურული პირველ წყაროა, ძალიან ბევრი მოქმედი პირია და რა თქმა უნდა ეს თეატრალურში გაკეთდება, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ასე იგი გაგრძელდება სტუდენტებთან. არა მარტო, რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ქართული თეატრის მოღვაწეები ამაშენა ჩაერთონ, აქაც უკვე ამ ეტაპზე, ამ რიდინგის ეტაპზე, წაკითხვის ეტაპზე ჩვენ ცდილობთ ძალიან საინტერესო შემოქმედებით მათ ჯგუფმა გააკეთოს ეს ყველაფერი, ჩვენი ასე ვთქვათ მუსიკის, სცენოგრაფიის და ასე შემდეგ წამყვანმა სპეციალისტებმა, რომ ეს იქნება რაღაცნაირად, როგორ ვითხრათ, წარმოდგენი ქართული თეატრალური სკოლის ეროვნულ თეატრალურ სივრცეში, იმიტომ რომ იქვე პროექტში წერია, რასაც რა თქმა უნდა გაცნობილი ვარ, რომ ჯერ ეს ასე ვთქვათ რიდინგი და მერე უკვე სპექტაკლი განწირულია ევროპაში სამოგზაუროდ. რაც შეეხება გრიბოედოვის თეატრს, 23 რიცხვში ძალიან საინტერესო ნაწარმოების პრემიერა იმართება. ეს არის რეზო გაბრიაძის პიესა, რომელიც მან თვითონ დაწერა, დაწერა კონკრეტული მისამართით პიტერბურგის მეუღლისთვის, უცნობილესი ფრანგი მსახიობისთვის, ნატაშა პარისთვის. ამ სპექტაკლის პრემიერა განხორციელდა ქალაქ ციურიხში, რამდენიც ჩემთვის ცნობილია, რამდენიმე სპექტაკლი ითამაშეს და მას მერე უამრავ რეჟისორს უნდოდა დადგმა ამ ნაწარმოების, ოღონდ ბატონ რეზო ამ ნაწარმოებს არ იძლეოდა. ბატონმა ლეონო, მისმა ვალჟიშვილმა სულგძელად მისცა ამ პიესის დადგმის უფლება ბატონ ავთანდილ არსიმაშვილს, ხოლო ბატონმა ავთანდილ არსიმაშვილმა ეს პროდუქტი მეგად მომილოცა, იმიტომ რომ მოხდა ისე ჩემ ცხოვრებაში, რომ მომიწია ერთ-ერთი თეატრიდან წამოსვლა და ჰაერში არ ყოფილიყავი ადაპტაციისთვის, ასე ვთქვათ, მოიწვიტა გულიდან ეს ნაწარმოები, რისთვისაც მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ავთოს და შემოთავაზა ამ პიესის დადგმა. პიესა არის უზომოდ რთული თავისი სიღრმის გამო, თავისი არაუბრალოდ ფსიქოლოგიური სიღრმის. ეს რაღაც პოეტური, აი პოეტურობის იმდენი შრეა ამ სპექტაკლში, რომ აი მოკლედ ძალიან რთული ექსპერიმენტი იყო. ხო, აი ძალიან რთული ექსპერიმენტი ამ სპექტაკლის, ასე ვთქვათ, განხორციელება. ეხლა მესმის რატო გძალავდება თუ ეს ამ ნაწარმოების გაკეთებას, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ თეატრის ძალიან კარგმა არტისტებმა ძალიან ღირსეულად დაძლიეს გარკვეული ასპექტები ამ ნაწარმოების, ამიტომ სრულიად თბილისის, სრულიად ქართული ლიტერატურის და თეატრის მოყვარულებს ველოდებით ამ სპექტაკლს. 23-ში და 25-ში, საღამოს 6 საათზე 23-ში გრიბოედოვის თეატრში. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ აღარ დაგაყოვნებთ, მე და ქალბატონი რუსუდანი გავაგზელებთ საუბარს თქვენ კი. წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი ბედნიერებაა თქვენთან ერთად გადაცემებში ახსენეთ. უძირფასეს კოლეგას ჩვენთან, უძირფასეს. ბატონო ანდრო, აბა წარმატებები და მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენთან ერთად. ქალბატონი რუსუდან, საუბრობდით პროექტზე, რომელიც ასევე თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში ხორციელდება ერასმუსის პროგრამასთან ერთად, ხო? ხო, მოკლედ მოგახსენებთ, ეხა ბევრს არ მოგაწყენთ, ცხადია, ბევრი შეიძლება ვისაუბროთ გვარები და სახელები, თუ უბრალოდ ვიტყვი მთავარ ხაზს, კონცეფციას. აი სწორედ ერასმუსის პროექტის ფარგლებში, პროგრამის უფროსების ფარგლებში ერთ-ერთი პროექტია ეგრეთ წოდებული მულტიდისციპლინური რაღაცა კლასტერივით არის, იმიტომ რომ აქ ჩართულია როგორც თეატრის და კინოს უნივერსიტეტი, სამხატვრო აკადემია და კონსერვატორია. შესაბამისად იტალიაში, კერძოდ რომში, შესაბამისი პროფილის სასწავლებლები და აი სწორედ რაზეც საუბრობდი დასაწყისში, რომ სტუმრებით გავხსენით, ეს დავიწყეთ უბრალოდ საერთაშორისო განყოფილების წარმომადგენელი და პედაგოგი იყო სტუმრად რომის სენტ-ლუისის სამუსიკო კოლეჯიდან. აი ახლა თვის ბოლოს მეორე ჯგუფი გვესტუმრება, ეს არის ესე ვთქვათ
ა ცეკვის აკადემიიდან და ხელოვნების აკადემიიდან ასევე ოქტომბრის და ნოემბრის თვეში ჩამოდიან სტუდენტები, აი ზუსტად ამ პროექტის ფარგლებში, რომლებიც ჩვენთან ისწავლიან. ერთი მიმართულება არის კინოტელეფაკულტეტზე ანიმაციასთან დაკავშირებით, აქვთ ინტერესი და ანუ ჩვენ სტუდენტებთან ერთად ისწავლიან და თუ მართებულად მახსოვს ეს არის 3 თვის განმავლობაში და შემდეგი არის და ძალიან მიხარია ეს განსაკუთრებით რა თქმა უნდა ანიმაციას და ყველა პროფილური მიმართულება, მაგრამ საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ცეკვის აკადემია რომში, როგორც სამუსიკო ასევე სამხატრო, ჩვენი ქორეოგრაფიული მიმართულების დეპარტამენტში ჩამოდიან სტუდენტები ამ გაცვლითი პროგრამით და მოგეხსენება ჩემზე უკეთესად, რომ დრამის ფაკულტეტი ის კოლგის ქვეშ არის ეს ქორეოგრაფია, ფოლკლორის ზოგადად, როგორც ვოკალი, ასევე ქორეოგრაფია. აი ეს არის ის ახლო გეგმები, მსგავსი გეგმები ძალიან ბევრია, აი როგორც პოლონეთთან დაკავშირებით. შემდეგ თუ იქნება შესაძლებლობა ამაზე ვისაუბრებთ და ერთი თუ შეიძლება ერთ დეტალს აღვნიშნავ ამ პროექტთან დაკავშირებით. გარდა იმისა, რომ ეს სტუმრები შეხვდნენ და შემდეგ ესე თქვა კვირაში ვინც ჩამოვა, ისინი რა თქმა უნდა ადმინისტრაციას შეხვდებიან, რექტორს შეხვდებიან. ძალიან საინტერესო შეხვედრა შედგა ჩვენს უნივერსიტეტში, მოგეხსენება რომ არის ეგრეთ წოდებული პროფესიული მიმართულება, ორი პროფესიული მიმართულება, ეს არის თეატრის კოსტუმების მიმართულება და გრემის მიმართულება. აი რატომ მინდა ამაზე ყურადღება გავამახვილო, რამდენადაც თვითონ პროექტი არის მულტიდისციპლინური, ზოგადად ანუ სასწავლებლებს შორის ურთიერთობაზეა საუბარი. ჩვენ ერთი უნივერსიტეტის, თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის შიგნით ხდება ეს, ესე თქვათ, ინკორპორირება, იმიტომ რომ კოსტუმის გარეშე, გრიმის გარეშე არც კინო არის, არც თეატრი, ხო? სინთეზურია და აი ანუკა ამურვანიძეს უდიდესი მადლობა, ანკა კალატოზიშვილს შევახვედრე, რა თქმა უნდა, ჩვენს სტუმრებს და აი გულწრფელად შემიძლია ვთქვა, რომ აღფრთოვანებული არიან ზოგადად ყველაფრით. აი კომპლექსური დაფარვი თვითონ შენობით, ტექნიკური პირობებით მინდა გითხრათ, რაც სტუდენტებს აქვთ და რა თქმა უნდა პირველ რიგში შინაარსი და აი სულ ესე თქვა პათეტიკაში არ მინდა ჩამეთვალოს, მაგრამ აი არ შემიძლია რომ არ ვთქვა, რომ ცოტათი გული მწყდება, იცი რაზე ნიკა, როდესაც ჩვენც ვიყავით რომში რამდენიმე ჯგუფი და როგორ არის რაღაცა გონია, რომ სადაც ჩვენ არ ვართ, იქ არის ყველაფერი იდეალური, ესე არ არის. აი ნამდვილად ვისაც შინაგანი мотиваცია აქვს აკეთოს რაღაც თავის პროფესიაში, თუ ის პროფესია უყვარს, ამის შესაძლებლობა ნამდვილად არის ჩვენთან და ამის ინდიკატორი იყო ჩვენი სტუმრების დაუფარავი ემოცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ეგ უშინდელი გახსნის ესე თქვათ ღონისძიება საღამოს ამის კულმინაცია იყო, იმიტომ რომ ამის ფუფუნება არ აქვს, არა უბრალოდ ან არ ვიცი არ უკაცრავად არის წუხები და ამისთვის და ან მოკლედ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ხოლმე როგორც წესი ქართულად ესე ვთქვათ სტუდენტებისთვის. ეს რაც შეეხება ამ პროექტს, ხო, რაღაც მნიშვნელოვანი არის ის, რომ უკვე ეს ონლაინ რეჟიმში აღარ მოუწევს საღამოს მეთოდის პრაქტიკოსებისთვის, ეს არის რაღაც რთულეს. ასე მეთოდიკაში ვეძახით ამას, საველე არ გულისხმობს პირდაპირი გაგებით, ხო? ანუ ინტერაქციას, ფიზიკურ ურთიერთობას არ აქვს აქ მნიშვნელობა, დრამის მიმართულებათა კინო ჰუმანიტარული ეგრეთ წოდებული ფაკულტეტის აუცილებელია სტუდენტის და მისი პედაგოგის ლექტორის აუც, ეს არის განწყობის თეორია უზნაძეს. დიდი მადლობა. ყველად და შენს ესე თქვათ ინიცირებულ ოდესღაც 2 წლის წინ გაჩერებულს, ну პანდემიის გამო ცხადია და ეს არის შეხვედრები თეატრალურში, სალონური შეხვედრები, ხო? ფაქტიურად, იმიტომ რომ რაღაცა პატარა კამერული სცენა თეატრის და კინოს უნივერსიტეტში აუცილებლად განახლდება ოქტომბრის, ну ყველაზე მაქსიმუმ ბოლოს და ჩემთვის სასიხარულო ყველაზე საყვარელი პატივსაცემი ქალბატონი იქნება, ამასაც დავაანონსებ, ხო, შენის ნებართვით. ქალბატონი კირა ანდრონიკაშვილი, რომელსაც მე და შენ ვისაუბრეთ უკვე და ну დიდი სიხარულით ელოდება ამ ჩვენს ესე თქვა საქმიან ტანდემს. კი ბატონო, მოკლედ შეხვედრები თეატრალურშიც გაგრძელდება, სადაც ასწრება თავისუფალია და ყოველ თვე თითო შეხვედრა უკვე ნოემბერში ბატონ ავთოვარსიმაშვილთან იქნება, შეგიძლიათ მოგზანდეთ, დაესწროთ და ერთი პატარა ჩანართი რომ გადაუჭარბელოთ, არ ჩამითვალოთ არანაირი. ეს არის ნიკა შენი დამსახურება და მე მგონი ჩვენ არა საქმეა საუბარში გვისაუბრია რომ აი საქმე საქმეზე რომ მივიდა, ეს არის უახლეს ერთადერთი ფაქტურად უახლესი არქივი
არქივი თეატრ კინოს ესე ვთქვათ აღარ არის ხო ან ხარისხია ხო გაფუჭებული ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრებია დიდი მადლობა უღმესი მადლობა ჩვენ ცირე მუსიკალური პაუზის შემდეგ უკვე ბატონ ტარი ჯანტურიაზე და მისი 90 წლის იუბილეზე გავაგრძელებთ საუბარს დაგველოდეთ მადლობა